მათი მხრიდან იქნება. Მანამდე კი ჩვენი რესპონდენტი, რესპუბლიკური პარტიის წევრი დავით ზურაბიშვილი, საღამშვიდობისა ბატონ დავით. Მადლობა რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Დეკანოზი გიორგი რაზმაძის ასეთი ფრაზა მინდა წაგეკითხოთ, რომელიც თქვენ ალბათ დღეს უკვე მოისმინეთ. Ქართულ ოცნებას რომ მეთქვა წინასაარჩევნოთ ანტიდისკრიმინაციულ კანონს მიიღებ და რომელი ქართველი მოგცემდა თხმასო, ასე მოგმართათ თქვენ სასულიერო პირმა, შეგიძლიათ თუ არა თქვათ რომ პრობლემური ურთიერთობაა თუ არა კრიზისული ამ მომენტისთვის უკვე ხელისუფლებასა და უმრავლესობასა და ეკლესიას შორის. Მოგახსენებთ, მე ვფიქრობ, რომ ზუსტად იმდენივე ადამიანი, თითქმის იმდენივე ადამიანი მიცემდა ხმას, რამდენიც მიცა, ძალიან მცირე იქნებოდა ის გამონაკლისი, იმიტომ რომ თვითონ ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიის დროსაც თქვენ თუ ნახავთ ბატონი ბიძინა ივანიშვილის გამოსვლებს, თქვენ თუ ნახავთ საპროგრამო დოკუმენტებს ქართული ოცნებისთვის, ყველგან იყო ხაზგასმული, რომ ყველა ადამიანი საქართველოში უნდა იყოს თანასწორი, მიუხედავად იმისა, ვინ არის იგი, რა ადამიანია, როგორია, რანაირია, რა ორიენტაცია აქვს, რა სექსუალური ორიენტაცია აქვს მათ შორის, რა რელიგიური მწამსი აქვს და რა ეთნიკური წარმომავლობა. თანასწორობა კანონის წინაშე, ეს არის ერთი ამბავი, ეს არის აუცილებელი ატრიბუტი დემოკრატიული სახელმწიფოებრიობის. Თავისუფლების ერთ-ერთი უმთავრესი ატრიბუტია, თუ გინდა ჩვენ ვიგრძნოთ თავი თავისუფლად ჩვენივე ქვეყანაში. აი ამის ახსნა ბატონ დავით არ ხერხდება იმ ადამიანებისთვის, ვინც დღეს იყო წარმოდგენილი საკომიტეტო მოსამზადებაზე. მოგახსენებთ, ჩემთვის ცოტა გასაკვირიც კი, იმიტომ რომ ახლა კანონი არის რა, კანონპროექტი არსებობს, არის იქ ტექსტი, კანონპროექტის ტექსტი. Გასაგებია რომ საპატრიარქო გამოხატა თავის პოზიცია, ადამიანის უფლება ჰქონდა და ბუნებრივია, ასე ვთქვათ, იყო მათთან კონსულტაციებიც, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, მაგრამ პარლამენტმა დააფიქსირა ჯერ პირველი მოსმენის დროს თავის პოზიცია, მერე მთავრობის პოზიციაც არის, რომ ეს კანონი აუცილებლად უნდა იყოს მიღებული. მე ერთ-ერთმეს მინდა ხაზი გაუსვა, რა ეს კანონი ჩვენ არ გჭირდება იმისთვის, რომ რაღაცა ევროპას მოგვაწონოთ თავი და რაღაცა ევროპის, ჩვენს გჭირდება ჩვენი თავისთვის პირველ რიგში. Რა თქმა უნდა, ეს ევროინტეგრაციის გზაზე აუცილებლად მისაღებია ასეთი კანონი, იმიტომ რომ თუ ცივილიზებულ კაცობრიობაზე ვლაპარაკობთ, ცივილიზებულ სამყაროზე ვლაპარაკობთ, იქ კანონის წინაშე ყველას თანასწორობა, ყველა მოქალაქის თანასწორობა. ეს არის აუცილებელი პირობა, ეს არის პირობა, რომელიც არ ექვემდებარება კანონს. არ ვიცი ახლა იცით, ვიღაცას ვიღაცა არ მოწონს, ვიღაცას ვიღაცა მიაჩნია, ასეთად მიაჩნია, ისეთად მიაჩნია. ეს საერთოდ სხვა თემაა. მორალში, კულტურაში, ტრადიციაში ჩვენ არ ვლაპარაკობთ. ჩვენ არ შევდივართ, ეს არ არის ის თემა. კანონი თემა არ არის მორალი, კულტურა და ტრადიცია ამ შემთხვევაში. ბატონ დავით, ის რასაც ახლა ჩვენ ვხედავთ და დღეს ვხედავდით პარლამენტის კომიტეტის სხდომაზე, თქვენი აზრით, ეს არის თუ არა დაპირისპირება სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ძირითად ფუნდამენტურ საკითხებზე? არ ამგონია ეს იყოს ესეთი დაპირისპირება ეკლესიის. ახლა ეს იყოს ცალკეული სასულიერო მოღვაწეები, ფიქრობ, კონკრეტული სასულიერო მოღვაწეები, რომელიც საპატრიარქოს წარმოადგენდნენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, საპატრიარქოსაც ჰქონდა თავის პოზიცია, რომელიც არ გაიზიარა პარლამენტმა. ახლა ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის დაპირისპირება აქ პრინციპულად არასწორია, რომ ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ეკლესიის პრეროგატივა არ არის კანონმდებლობის მიღება. კანონმდებლობის მიღება არის პარლამენტის პრეროგატივა, პარლამენტის საქმე. ეკლესიას ბუნებრივი აქვს თავისი პოზიცია და საეკლესიო კანონმდებლობა არსებობს და სხვათაშორის ქრისტიანობა იმით განსხვავდება ძალიან ბევრი რელიგიისაგან, მათ შორის მართლმადიდებლური აღსარებლობაც, რომ საეკლესიო კანონმდებლობა არის სხვა და საერო კანონმდებლობა არის სხვა. საერო კანონმდებლობას აღასრულებს საერო ხელისუფლება და საეკლესიო კანონმდებლობას საეკლესიო ხელისუფლება. საეკლესიო კანონმდებლობა არ ჯის არავის არც სიკვდილით, არც ციხით, არც პატიმროთ. გასაგებია, რატომ დაგიშვით ბატონ დავით? აქ შეუძლებელია ვილაპარაკოთ რამე დაპირისპირება. ეს არის პოლიტიკური ინსტიტუტი. ერთი ფრაზა მინდა თავიანთი აზრი ქონდეთ. გასაგებია. ერთი ფრაზა მინდა წაგიკითხოთ თქვენს და ჩვენს მაყურებელსაც. ერთ-ერთი სასულიერო პირი დღეს ამბობდა იმ სხდომაზე, არჩევნები ხვალ არ მთავრდება, გამოცვალეთ, დამალეთ მაინც თქვენი ტაქტიკა, თუ გინდათ ისევ მოხვიდეთ. ბატონ დავით, ეს არის მუქარა თქვენი აზრით? არ ვიცი, ეს მუქარა და ცოტა მე ხა მართალი გითხრათ, მიჭირს ამას სერიოზული პასუხი გავცე, იმიტომ რომ არჩევნები ჯერ ერთი აგერ ახლა ტარდება. აი ახლა ტარდება არჩევნები, თვითმმართველობის არჩევნები, მათ შორის თბილისში, საქართველოს ყველა რეგიონში, ყველა რაიონში, ყველა ქალაქში. სწორედ ბატონ დავით, დაგაკარგვინებთ ხმებს, აი ესეთი თქვენი პოზიცია, რომელიც არის ნამისაღები, არ გამოთაღმოს. ზუსტად მაგაზგეუბნებთ, აგერ იყო ბატონი დიმიტრი ლორთქიფანიძე, რომელიც რო ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარდა, წარმოუდგენელად, სრულიად ხარუნთან შეუსაბამო რაღაცა
ხერხებს იძაფტარო თურმე. ეს კანონი თუ მივიღეთ მეორე დღეს ვერ. რაღაცა მიადგებიან. აბსოლუტურად სერიოზ ასეთი შეკითხვები ისმებოდა, რომ იქ ვიღაცები მიადგებიან მერე ეკლესიაში ყველას ორი კაცი მიადგება და მოთხოვს ჯვრის წერას. ეხა აი ეს რა შუაშია კანონთან? აი ჩემ ძალიან ცოტა გაუგებარი. საერთოდ აბსურდული რაღაცებზე იყო ლაპარაკი. და საერთოდ მინდა რომ აგერ არის არჩევნები. Agar ikhleba archevnebi, agar meris kandidatia Tbilisis meris, agar batoni Dimitri Lortkipanidze, romelis aktivurobda dges. Jondi Bagaturiats iqris, kents agar sva politikur dajupebastan ertat. Vnakhot randekhmas miigebe isini da randekhmas miigebs kartuli otsreba, romelis darzmunebuli var am kanon proekts damtkitsebs da gaitans. Da vnakhot vis ekneba khalkhis meti mkhare. Aseti sakhit gaitans am kanon proekts. Agar akhla gamochteba ori tvis mere. Batoni David, tken anu varaudobt rom iseti sakhit gava es kanon proekti, rogorits akhla aris zarmodgeni. Me varaudobt rom gava iseti sakhit, ramdenadats asetia mtkhvrobis pozitsia, asetia saparlamento uravlesobis pozitsia. Kidev ert sakitsebit da datmoba, datmoba ukatsraud batoni David, terminebtan dakavshirebit seksualuri orientatsia da genderuli identoba ar ikneba. Datmoba am temastan dakavshirebit. Me vfikrob rom terminebis amogeba ar mxteba. Am terminat să vorbim arta, să ținem de aici. Ii o să patrie rost dacă scade bășirul. Este urme. A xali termini amara. Mă vei gândi și agrit. Când am venit, am avut special lucru ce vizia. Gagat sunt. Is să canon de bloc tebi. Să dați este termini aris nahvari. Să dați igrizale bă. Pildă pildă. Seria discriminarea igrizale bă sexualuri orientații niște. Este aris. Shromis codexi. Muhli meore mesame. Pildă pildă. Seria ro. Zeci agrizalul ia nebismeri. Să xis discriminarea rasis, canis, meris, enis, etnicuri de socialuri, culturile bis. Ასე შემდეგ სექსუალური ორიენტაციის შეზღუდული შესაძლებლობის და ასე შემდეგ. ასევე მაუწყებლობის შესახებ კანონი მუხლი 56 მესამე პარაგრაფი. ასევე წერია რომ სექსუალური ორიენტაციის მიხედვით ადამიანის დისკრიმინაცია არის დაუშვებელი. ასევე პაციენტის უფლებების შესახებ კანონი მუხლი 6 პირველი პარაგრაფი. ასევე სისხლის სამართლის კოდექსი. ასევე ჯანდაცვის შესახებ კანონმდებლობა. ყველგან წერია ეს ტერმინოლოგია. ანუ ეს არ არის ეს ტერმინოლოგია რომელიც ახლახან შემოვიდა. ერთი კითხვა დამცე ცოტა დრო გვაქვს ბატონ დავით. შეგიძლიათ დაგვიდასტუროთ, რომ ბიძინა ივანიშვილი იყო მისული უმრავლესობის შეკრებაზე სწორედ იმის სათხოვნელად და იმის აღსახსნელად, რომ ამ კანონს მხარდაჭერა ჭირდება? Ara, vreau să-l dau de sturep, imitor, namdila dar țigai, mi-ar vestre bodi, imșe cu dreaz, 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 ისერ მორალის სფერო რაც არის ეს ნეობის სფერო რაც არის გნებავთ რაც არის რელიგიური მორალის სფერო თუ გნებავთ რელიგიური კანონმდებლობის სფერო ეს სხვა ამბავი მაგალითად შემიძლია თქვა ჩვენ ავიღოთ ასეთი ამბავს ავიღოთ ის რასაც ყველა ამას აბსოლუტურად დაგიდასტურებთ ნებისმიერი სასულიერო პირი შვიდი მომაკვდინებელი ცოდვა რაც არის შეგვიძლიათ ჩამოგითვალოთ კიდე ზეზარის ანგარება ამპარტავნება ეს არის შური ეს არის სიძვა და კიდევ ეს არის უქნარობა და ეს არის ნაკროვანება. გასაგები. და კიდევ შვიდი არც ერთი მათგანი სისხლის სამართლის კანონმდებლობით კი არა სამოქალაქო კანონმდებლობითაც არ ისჯება. და ამით რა ის ცოდვები უქმდება? ანუ ის რომ ესე იგი ჩვენ ამ კანონმდებლობას მივიღებთ და ამით თითქოს მოახდეთ რაღაც ცოდვის დაკანონებას, ეს არის სრული აბსურდი, იმიტომ რომ ეკლესია ბუნებრივია, რასაც უნდა იმას ჩათვლის ცოდვად, მაგრამ კანონმდებლობა ვერ განასხვავებს მოქალაქეებს თავ ვერც სექსუალური ორიენტაციის მიხედვით, ვერც ეროვნების მიხედვით და ამით ჩვენ იმდენად მათ კი არ ვიცავთ. Imdenat mat, იგივე სექსუალური უმცირესობის ან სხვა უმცირესობის წარმომადგენლებს. Ამით ჩვენ ვიცავთ ჩვენს საკუთარ თავს, იმიტომ რომ ნებისმიერი განსხვავებულის მიმართ განსხვავებული მოპყრობა აუცილებლად გამოიწვევს მეტასტაზებს და აუცილებლად ამას მოყვება ძალადობა სხვა განსხვავებულის მიმართ. ეს ასე მოხდება. Და ასე არ უნდა მოხდეს და ასე რომ არ მოხდეს, ამის ერთ-ერთი გარანტია იქნება. გასაგებია. ამ განსხვავებულს. დიდი მადლობა, საინტერესო იყო ბუნებრივია საპატრიარქოს პოზიცია, ან თუნდაც იმ ადამიანების კონკრეტულად ვინც იყვნენ დღეს ამ სხდომაზე, თუმცა სამწუხაროდ ამ დროისთვის ჩვენ ვერ შევძელით მათთვის შეკითხვების დასმა. მათივე უარის გამო. მადლობთ. ეს დავით ზურაბიშვილი იყო, თუმცა ჩვენი